ამ და სხვა კითხვებზე წლის ბოლო ღამის კურიერში პარლამენტის თავმჯდომარის პასუხებს მოვისმენთ. შალვა პაპუკაშვილია დღეს ჩემი სტუმარი წლის ბოლო გადაცემის. მოგესალმებით ბატონ შალვა. მადლობა დიდი რომ მონაწილეობთ ღამის კურიერში. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენც მოსვლისთვის. ბატონო შალვა, ბევრ თემაზე ვისაუბრებთ, დრო გვაქვს, ჩემი წლის ბოლო გადაცემაა და სწორედ ამიტომ ვისურვე, რომ თქვენთან ერთად შეგვეჯამებინა ეს წელი და გვესაუბრა იმ უამრავ თემაზე, რაც ამ წლის არა, უფრო წლის ბოლოს. მთელ წელს ვერ მოვასწრებთ, მაგრამ წლის ბოლო პერიოდში რაც ხდება ამ ქვეყანაში. მაგრამ მინდა ბოლო ამბით დავიწყო, აი 29 დეკემბერს არის პრეზიდენტის ინაუგურაცია, არჩეული პრეზიდენტის. დღეს ვნახეთ მოქმედ პრეზიდენტთან გამართული კონსულტაციები, რის მერეც ოპონენტები თქვენი ამბობენ, რომ მათ შესთავაზეს სალომე ზურაბიშვილს 29-ში დარჩებიან შენობაში დაიცავენ, ანუ შეთავაზება, რომ მან არ დატოვოს ეს შენობა, ყოველ შემთხვევაში მიღებული აქვს სალომე ზურაბიშვილს, ჯერ უცნობია თავად მისი საბოლოო გადაწყვეტილება. თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს 29-ში, აქეთ ინაუგურაცია და მოქმედი და უკვე 29-დან არაუფლებამოსილი პრეზიდენტი ორბელიანების სასახლეში? უპირველეს ყოვლისა, არ დაგვავიწყდეს, რომ 26 ოქტომბერს ჩატარდა არჩევნები, რომელშიც 2 მილიონზე მეტმა ჩვენმა მოქალაქემ მიიღო მონაწილეობა, სადაც 1,120,000-მა ამომრჩეველმა ხმა მისცა ქართულ ოცნებას და ამით მისცა ქვეყნის მართვის მანდატი. არ დაგვავიწყდეს ეს და ყოველ ჯერზე, როდესაც ეს ადამიანები ისაუბრებენ იმაზე, თუ რა პოლიტიკური გეგმები აქვთ სახელმწიფოსთან მიმართებით, არ დაავიწყდეს თითოეული ეს ამომრჩეველი. მათ შორის ოპოზიციური ამომრჩეველი, რომელმაც ხმა მისცა თავის რჩეულ პარტიებს იმისთვის, რომ მათ პარლამენტში წარმოადგინონ ისინი. ასე რომ ნურავინ ნუ ეცდება, რომ თვალი აარიდოს ამ შემთხვევაში 1,120,000 საქართველოს მოქალაქეს, რომელმაც 26 ოქტომბერს მოიხადა თავის მოქალაქეობრივი ვალი არჩევნებში მონაწილეობით, ამ შემთხვევაში ქართული ოცნების მხარდაჭერით და სახელმწიფო მანდატის მიცემით. არავინ არ აპირებს თემაზეც კიდევ უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ უთოდინის დასკვნაზეც მინდა რომ არავინ არ აპირებს, არც ჩვენ ქართული ოცნება როგორც პარტია და არც ერთი ჩვენი ამომრჩეველი 1,120,053 ზუსტად რო ვიყოთ, ზუსტი რო ვიყოთ, არავინ არ აპირებს, რომ ეს ამ ამომრჩევლების ხმები ვინმეს დაუთმოს. ასე რომ ამაზე უნდა იფიქროს უპირველეს ყოვლისა ყველამ, ვინც კი ახლა რაღაც აბსურდულ გეგმებს აწესებს. მეორე, რაც შეეხება ქალბატონ სალომეს პოზიციას, რომელიც ახალი არ არის. გარკვეული ხნით ადრე მე ვუწოდე მას კიდევაც, რომ მას რაღაცნაირად ლუი მეთოთხმეტეს მიდგომა აქვს სახელმწიფოს მიმართ და ფაქტობრივად ამას ამბობს დღეს ის, რომ სახელმწიფო ეს არის ის თავად თავისი ატრიბუტიკით, როგორც მან განაცხადა, ერთადერთი ლეგიტიმური რჩებიო ამბობს ის. ნუ ბევრი რამე აქვს საინტერესო, თავი რო დავანებოთ არჩევნებს, ჩვენ საქართველოს კონსტიტუციით პრეზიდენტს ვირჩევთ 5 წლის ვადით. გამონაკლისი იქნა დაშვებული 2018 წელს იმისთვის, რომ დამთხვეოდა საპარლამენტო არჩევნებს და შემდეგ ახალ კოლეგიას პარლამენტის და ადგილობრივი თვითმმართველობისგან შემდგარ კოლეგიას აერჩია პარლამენტი კოლეგიის სახით და არა პირდაპირ არჩევნებით. გამონაკლისი დაიშვა და ქალბატონი სალომე არჩეულ იქნა 6 წლის ვადით. ახლა ის უკვე ერთ კვირაზე მეტია, მეშვიდე წელშია გადასული თავის პრეზიდენტობის. ანუ რას აპირებს ახლა, რომ იძახოს უკუნითი უკუნისამდე, რომ ის არის პრეზიდენტი? და ეს ცხოვრება რომ გაგრძელდება. თუ ის გადაწყვეტს, რომ დარჩეს ორბელიანის სასახლეში და იგივე ოპოზიცია რაც დღეს თქვეს, იქ გამაგრდება პოლიტიკური პარტიები, ანუ პროცესი როგორ წარდგება, მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, ანუ პოლიტიკურად და პრეზიდენტის უფლებამოსილებას განგვიმარტავთ, მაგრამ მაინც თუ კი ასე მოხდა. ხო, შენობა ამ შემთხვევაში მეორე ხარისხობრივი საკითხია. აქ მთავარი პრობლემა, კი, მაგრამ მთავარი პრობლემა ეს არის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, შეგნება, რომელიც ამ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, მხარეს თუ ბანაკს აქვს, რომლის ნაწილიც არის ქალბატონი სალომე და ეს ტიპიური ნაციონალური მოძრაობის მიდგომებია, ხომ? ასე არ იყო სააკაშვილის რეჟიმის დროს, როდესაც ცა ქუდად არ მიაჩნია და დედამიწა ქალამნად. აი ეს არის მათი დამოკიდებულება სახელმწიფოს, კონსტიტუციის, ხალხის მიმართ, ამომრჩევლის მიმართ. გამოდიან და პირდაპირ ეუბნებიან, რომ თქვენ არავინ არ ხართ. ხო, ისინი თვლიან, რომ ეს არჩევნები იყო არალეგიტიმური. ხო, იმიტომ რომ ასეა გამოცხადებული რაც არის, ეს არის ოპოზიციის და სალომე ზურაბიშვილის იმიტომ რომ ეს არის ხო ავტორიტარიზმის და ასე ვთქვათ, მიდრეკილებები, რომ ხალხი მათთვის არაფერი არ არის. მთავარი არის მათი გემოვნება და მათი თვითაღქმა,. რომ აი ისინი უნდა იყვნენ ამ ქვეყნის ხელისუფლებაში და აქედან ვერ გამოდიან უკვე ბოლო 12 წელია. იქამდე 9 წელი იყვნენ და შეირგეს, მანამდეც იყვნენ ნაციონალური მოძრაობის ეს ბირთვი ხელისუფლებაში ჯერ კიდე შევარდნაძის დროს და ვერ გამოდიან ამ ასე ვთქვათ მიდგომიდან. რაც შეეხება შენობას, არ მგონია ეხლა მე რომ ამას ასეთ ნაბიჯზე წავიდეს ქალბატონი სალომე. ნუ ყველაფერს თავი დავანებოთ ამის გამოდით, რომ ის თავად ამითი თავის ამ ესე ვთქვათ მუდმივ პრეზიდენტობას არა რაღაც სამართლებრივ ლეგიტიმაციას, არამედ შენობით ლეგიტიმაციას უკავშირებს და ნუ ეს უკვე სასაცილო იქნება, თუ კი ის ფიქრობს, რომ მისი ლეგიტიმაცია, როგორც მას თავის თავს როგორც უწოდებს ამ შემთხვევაში, რომ არის ერთადერთი ლეგიტიმური პრეზიდენტი, გამომდინარეობს იმ შენობიდან, რომელშიც ის არის. და თუ კი ის არ გამოვა, შეიძლება ის მაგალითად გისოსებს მიღმა ვიხილოთ, როგორც ის პრემიერმა თქვა, არა, არ აქვს. კანონის დარღვევის შემთხვევაში, იმიტომ მოყვა ამ განცხადებას გარკვეული შეფასებები და მინდა რომ უბრალოდ მოვისმინოთ. უბრალოდ ჩვენ ხო სამართლებრივ სახელმწიფო ხო იმას გულისხმობს, რომ არის წესები, კანონები და ყველა უნდა აცნობიერებდეს, რომ კანონები არის. მაგრამ რა თქმა უნდა, არავის არ აქვს არანაირი სურვილი ასეთი ნაბიჯების გადადგმისა და მე არ მგონია რომ ამ შემთხვევაშიც ასეთ ნაბიჯზე თავის მხრივ წავიდეს ქალბატონი სალომე, ან თუნდაც მისი ადმინისტრაცია. აქ მეორე საკითხია კიდე ცალკე მისი ადმინისტრაცია, პრეზიდენტის ადმინისტრაცია. ერთი არის პოლიტიკოსის ქმედებები და მისი შეიძლება ასე ვთქვათ რადიკალიზმი და ექსტრემიზმიც კი, რასაც ვხედავთ ჩვენ იმ პოლიტიკურ ბანაკში, და მეორე არის გაწირო შენი ადმინისტრაციის თანამშრომლები ასეთი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ადმინისტრაცია გაემიჯნება პრეზიდენტს? ამ პერიოდში, მე საერთოდ თუ ის რომ ის რჩება პრეზიდენტად. მე საერთო ჯამში მყარად ვფიქრობ, რომ 29 დეკემბერს, მაშინ როდესაც შედგება ინაუგურაცია და ახალი პრეზიდენტი შევა უფლებამოსილებაში, ის შესაბამისად დაიკავებს პრეზიდენტის ადმინისტრაციას, როგორც ეს ჩვენი კანონით, კონსტიტუციით და რაც მთავარია, ხალხის ნებით არის დადგენილი. ვერავინ ვერ წავა ხალხის ნების წინააღმდეგ. ეს ყველამ უნდა გააცნობიეროს. ხო ხედავენ, აი რამდენი ხანი ცდილობენ ეს ქვეყანა აჯანჯღარონ, ნუ 12 წელი 12 წლად, მაგრამ აი ბოლო პერიოდს რო შევხედავ, როგორ ცდილობენ ამ ქვეყნის აჯანჯღარებას. ხო ვერაფერი ძვრა ხო ვერ უყვერს იმ ხალხს, რომელმაც 26 ოქტომბერს გააკეთა თავისი ძალიან გაცნობიერებული არჩევანი და რა თქმა უნდა ამ ხალხის წინააღმდეგ ვერ წავა, ვერც ერთი, ასე ვთქვათ, რაკრაკა რო ვერ წავა ამ ხალხის მდინარის წინააღმდეგ, რომელიც მართლაც ზღვასავით მოედინა 26 ოქტომბერს და გააკეთა საკუთარი არჩევანი. ბატონო შალვა, კიდევ ერთი მინდა გკითხოთ პრეზიდენტზე და მერე დავასრულებ ამ თემას. ჩვენ ვიხილეთ შეთავაზება მისი მხრიდან პრემიერს, თქვენც მოგმართათ, ანუ ლიდერებს, რაღაც საბჭოს შექმნაზე, რომ გამოსავლის ძიება არის ამ ვადამდელი არჩევნების დანიშვნა და ამ თემაზე მსჯელობა და მოკლედ სასახლეში თქვენც კი მიგიპატიჟათ, რომ მიხვიდეთ და იქ ისაუბროთ. რა არის თქვენი პასუხი? კი მოსმენილი მაქვს კომენტარები, მაგრამ ნუ პარლამენტის თავმჯდომარის პასუხი რა არის ამ თემაზე? პასუხი მარტივია, ჩვენ არ ვაპირებთ რომ უღალატოთ ქართულ ხალხს და მის არჩევანს, რომელიც 26 ოქტომბერს გაკეთა, მათ შორის იმ ამომრჩევლების არჩევანს, რომლებმაც ოპოზიციო პარტიებს დაუჭირეს მხარი. მათ უნდათ, რომ არჩევნები საკუთარი გემოთი დაალაგონ, ასე ვთქვათ, როგორც უნდათ და ასე არ არის. დემოკრატია ასე არ მუშაობს. დემოკრატიაში ხალხის ნება არის გადამწყვეტი. და რაზე აპირებენ საუბარს, რაც მთავარია, ხომ, ანუ ხო სასაუბროც კი გამოეცალათ და ევუთო ოდირის დასკვნას რომ მიუბრუნდეთ. ევუთო ოდირის დასკვნა მთლიანად, ასე ვთქვათ, საფუძველი გამოაცალა, რბილი ნათქვამია. ფაქტობრივად გააუქმა ყველა ეს ბრალდება, რომელიც მათ ჰქონდათ. და ბატონ შალვა, აი ვიდრე მომიყვებით, ევუთო ოდირზე ეს მინდა გკითხოთ. თქვენ ამას ამბობთ და ოპოზიცია, სალომე ზურაბიშვილი, გარკვეული ლიდერებიც კი, ხო, აი რაღაც პოლონეთის პრეზიდენტის განცხადება ვნახეთ და ასე შემდეგ, ამბობენ, რომ ევუთო ოდირის დასკვნა პირიქით გახდა საფუძველი ლეგიტიმური მოთხოვნისა ახალი არჩევნების. როგორ ხდება, ანუ რა წერია, მე კი ვნახე რა წერია, იმიტომ კი არ ვამბობ, მაგრამ როგორ კითხულობს ასე ორმხრივად ორი მხარე, ანუ იქნებ თქვენ განმიმარტოთ. მე მგონი რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ჩანაწერში, რაც ამ არჩევნებს აძლევს ლეგიტიმურობას? ჩანაწერსაც გეტყვით, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გამოცდილებას დავეყრდნოთ, ხომ? ქართული ოცნება 2018 წელს ამბობდა, რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი იქნა არჩეული ლეგიტიმურად. აი ეს ყველა ოპოზიცია ახლა, რომელიც ბირთვი წარმოგვიდგენე, ამბობდნენ, რომ სალომე ზურაბიშვილი ხო გაყალბდა და გაიმარჯვა გრიგოლ ვაშაძემ. მე მახსოვს ეს მაშინ. დღეს ხო გვეთანხმებიან, რომ ლეგიტიმურად იყო არჩეული, ხომ? ანუ გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ქართული ოცნება ამბობს სიმართლეს, ოპოზიცია იტყუება. გამოცდილება გვეუბნება. თავად ქალბატონ სალომესთან დაკავშირებით. მაგრამ რაც შეეხება დასკვნას, რომ მოვყვეთ შემდეგ 2020 ამბობენ, რომ ძალიან მძიმეა სხვა არჩევნებთან შედარებით. ანუ შევხედოთ დასკვნა რა არის, ანუ რა იყო ბრალდება და რა არის დღეს ასე ვთქვათ მოთხოვნა ახალი არჩევნებისა. რა ბრალდებები ქონდათ და მივყვეთ. ვთქვი მე კიდევაც ეს ბრიფინგზე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ხუთი ძირითადი ბრალდება ქონდათ. პირველი იყო ის, რომ ქალბატონი სალომე ინტერვიუებში უცხოელებთან განსაკუთრებით ხაზს უსვამდა სხვადასხვა ინტერვიუში, რომ შეეზღუდათ საარჩევნო უფლება უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს, ემიგრანტებს, იმით რომ არ გაიხსნა უბნები ან არასაკმარისი იყო. ერთი სიტყვა არ აქვს ამაზე ნათქვამი ეუთო ოდიჰრ საკუთარ დასკვნაში. ანუ ეს ბრალდება ანულირდა. ქალბატონი სალომე იტყუებოდა, ჩვენ ვიყავით მართლები. მეორე ბრალდება 300 და ზოგის დათვლით 350,000 ხმა, რომელიც კარუსელებით თუ სხვადასხვა მაქინაციებით მოხვდა. ქალბატონი სალომე ამბობდა, რომ ხდებოდა რაღაც, ნუ უბრალოდ რაღაც კარუსელები და ასე შემდეგ მოხდა და რამდენჯერმე აძლევდნენ ხმას. ერთი სიტყვა, კარუსელი, ჩაყრა ბიულეტენების, არ ვიცი, მანიპულაცია. თუმცა პაროლობის პრინციპის დარღვევა არის. მივალ, მაქამდე მივალ. ჯერ ვართ კარუსელებზე ქალბატონმა სალომემ, რომ ვერ გაიხსენა ზუსტად რა ქვია ამ ტერმინს და ასე შემდეგ. მოკლედ, კარუსელები ერთი სიტყვა არ თქვა. ანუ გაბათილდა მეორე ბრალდება, რომელიც შეეხება იმას, რომ ხო ამას ამბობდნენ, რომ სინამდვილეში 1,120,000 ხმა კი არ მიიღო ქართულმა ოცნებამ, არამედ მიიღო ჯერ ამბობდნენ 200,000 გაღალბდა. ჯერ 200,000 თქვეს, ოღონდ გავახსენებ საზოგადოებას და მერე რომ მიხვდნენ რომ 200,000-იც რომ გამოეკლოთ ჩვენი 1,120,000-ისთვის, მაინც უფრო მეტი გამოგვდიოდა ვიდრე მათ ჯამში, მერე მიუმატეს და 350,000-ო თქვეს. ანუ ერთი სიტყვაც არ აქვს ნათქვამი, რომ რაიმე მანიპულაცია იყო ან იქ დათვლისას რაიმე. გაბათილდა ეს მეორე ბრალდება. მესამე, რომ ბევრჯერ აძლევდნენ ხმას, ქალბატონი სალომე ამბობდა, რომ ერთი პირადობითო 17 ჯერ აძლევდნენ ხმასო. ამაზე შემდეგ ომბუდსმენის განცხადება იყო, რომ ამას ვერ იჯერებდა და შემდეგ ძველმა ომბუდსმენმა ქალბატონმა ლომჯარიამ, რომელიც უცხოეთიდან ფინანსდება ეხლა, რომ იმისთვის, რომ ზუსტად კამპანიაში მონაწილეობა მიეღო, როგორც ეგრეთ წოდებულ NGO-ს, ამბობდა, რომ ეგ კი არაო, ერთი ადამიანი 100-ის ნაცვლად აძლევდა ხმასო და იყო დუბლირებაო, გახსოვთ, რომ ერთი პირადობის მოწმედ მივიდოდნენ სხვადასხვა უბანში და დუბლირებული სიები რამდენიმე უბანზე აძლევდნენ ერთი პირადობით ხმასო, იყო ასეთი ბრალდება, იმიტომ სიები იყო დუბლირებული. აუდიტი ჩაატარა ამერიკულმა კომპანიამ და თქვა, რომ გამორიცხულია ყოველგვარი დუბლირება, რომ მომხდარიყო და სიები ყველაფერი სწორი იყო. ეუთო ოდირი იზიარებს, სიტყვა არ აქვს ამაზე ნათქვამი, ეს ბრალდებაც გაბათილდა, უკვე მესამე ბრალდება. მეოთხე, რუსული სპეცოპერაცია. აი ეს ხო მთავარი ბრალდება არის ამათი და კიდე რამდენიმე ზოგი ხან ესტონელი ჩამოიყვანეს, ხან ლიეტუველი პოლიტიკოსები და რუსი გაიძახიან. ხო აი ამას მეტი ხო სასაუბრო არ აქვს, ბოლო 12 წელია. ერთი სიტყვა არ აქვს ნათქვამი ეუთო ოდირს რუსეთის ჩარევაზე ქართულ არჩევნებში. და გახსოვთ ქალბატონ სალომეს, როცა კითხეს ინტერვიუს ერთ-ერთ ტელეკომპანიაში კითხეს, რომ კი, მაგრამ ამისი მტკიცებულებები ჯერ მოუწოდა სახელმწიფო დეპარტამენტმა მტკიცებულებები წარადგინეთო, პროკურატურას გამოძიება მიდის და სთხოვა მას წარედგინა მტკიცებულებები ინტერვიუშიც კითხეს, თქვას, რომ თქვენო ამერიკაში ვერ დაამტკიცეთ, რომ ტრამპი როცა აირჩიეს თავის დროზე პირველი ვადით, აი იქ რო რუსეთი ჩაერიაო, ის ვერ დაამტკიცეთო. ამ ერთ ინტერვიუში ერთი ხომ ის თქვა, რომ არანაირი მტკიცებულება რა თქმა უნდა არ აქვს და მეორე ტრამპის არჩევაც დააბრალა რუსეთის ჩარევას. პრორუსი კრემლისტი თუ ასე შემდეგ უწოდა ტრამპს ფაქტობრივად. ანუ ესეც გაბათილდა და ბოლო რაც შეეხება მეხუთე გაჟონვას. ამაზე აი ხო ყველაფერი რო გამოერიათ და მაშინ გახსოვთ ბრიფინგზე ვატარებდით ყოველ დღე, მათ შორის მეც და ყველა ამ ბრალდებას ვაბათილებდით და ბოლოს 5 დღის თავზე აღმოაჩინეს, რომ გაჟონა მელანმა და 90% უბნების გაუქმებას ითხოვდნენ. რა თქვა ეუთო ოდირმა? ფარულობის დარღვევას რაც შეეხება, თუ კი იყო შემთხვევები, ძირითადად ეს შეეხებოდა იმას, რომ უბანზე იყო ბევრი ადამიანი. იყო ხმის მიცემის ფარულობის პრინციპის დარღვევა და ხო, მაგრამ უბრალოდ რომ საუბარი თუ კი ვისაუბრებთ გაჟონვაზე, 94% დაკვირვების შემთხვევაში საერთოდ არანაირი გაჟონვა თუ ასე შემდეგ არ დაუფიქსირებია. ეს შავი წერტილი და მელანზე საუბრობ, ხო, რა 94%-ში არ დაუფიქსირებია. 6%-ში სადაც დააფიქსირა, იქაც თქვა და სპეციალურად ამ ფორმულირებით თქვა, რომ არის ეს არის ასე ვთქვათ პოტენციურად შეეძლო ფარულობის დარღვევა და არა დაარღვია ფარულობა. და სინამდვილეში თუ კი რაიმე დარღვევის ფარულობის დარღვევას ხელს უწყობდაო, ამბობს ეუთო ოდირი, არის ის, რომ იყო ძალიან ბევრი ადამიანი უბანზე, მათ შორის დამკვირვებლები და ვხედავდით იმ დღეებში რა ჩოჩქოლი იმ დღეს რა ჩოჩქოლი იყო, მათ შორის ჟურნალისტები, რომლებიც პირდაპირ დადიოდნენ უბანზე და ხან რეგისტრატორთან იდგნენ, ხან ყუთთან იდგნენ და ხან სად იდგნენ. კარგი, მაგრამ ანუ ხუთი ბრალდება ძირითადი რაც ქონდათ, ხუთივე. ფაქტობრივად დასკვნაში არ არის ასახული. კი, გადაახია თავზე ოპოზიციას ეუთო ოდიშს, ასე რომ აქ ერთადერთი რაც დარჩენიათ ეხლა ოპოზიციას, რომ ეს ყველაფერი აღიარონ. ხო, მაგრამ ბატონო შალვა, ნახეთ, თქვენ ხო ესე განმარტავთ და გასაგებია რასაც ამბობთ ამ ბრალდებებზე, მაგრამ ფაქტია რომ ეუთო ოდირის დასკვნა პარტნიორების ნაწილისთვისაც გახდა რაღაცის საფუძველი და ამას რატო გეკითხებით, ნუ კონკრეტულ პირებს ჩამოვთვლი, რა თქმა უნდა, ყველას ეს განცხადება არ გავკეთებია, მაგრამ იგივე წეღანაც გითხარით. პოლონეთის პრეზიდენტი მაგალითად ამბობს, რომ ახალი არჩევნები ეუთოს რეკომენდაციების შესაბამისად არის გამოსავალი არსებული კრიზისიდან. იქ ესტონეთის საგარეო მინისტრი, დანიის საგარეო საქმეთა მინისტრი. ანუ რატო მოხდა მათი მხრიდან მაშინ ასე აღქმა, თუ თქვენ თვლით, რომ ეუთო ოდირის დასკვნაში არაფერია ისეთი, რაც არჩევნების ლეგიტიმურობას კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს, ხო და მის შედეგებს. ხო, ყველაზე ჩემი საყვარელი განცხადება არის დანიის სახელმწიფოს განცხადება. ეს ის დანია არის, რომელიც ჩვენთან აფინანსებდა ეგრეთ წოდებულ დემოკრატიის ფესტივალს, ფესტივალებს, სადაც ოპოზიციური პარტიები გამოდიოდნენ საარჩევნო კამპანიას ეწეოდნენ. გახსოვთ, მაშინ მე საჯაროდაც ვსაუბრობდი ამაზე. ამას აორგანიზებდა ვითომ NGO, რომელიც შემდეგ ლელოში ამოყო პირდაპირ თავი მისმა სამმა წევრმა ამ NGO-ს ხელმძღვანელმა და ასე შემდეგ. თავისუფლების მოედანი რომ ჩამოაყალიბეს შემდეგ გუნდი. პირდაპირ აღმოჩნდნენ პარტიაში, დადასტურდა ყველაფერი, რომ დანიის ბიუჯეტიდან, დანიის მოქალაქეების ფულით ფინანსდებოდა ოპოზიციური პარტიების საარჩევნო კამპანია. ასე რომ ეხლა აქეთ რო გვედავებიან, მე მგონი იქით უფრო მეტი გვაქვს შესადავებელი და მე უფრო მორიდებული ვიქნებოდი დანიის სახელმწიფოს შემთხვევაში საქართველოს არჩევნების კრიტიკაზე, მაშინ როდესაც ისინი თავად მონაწილენი იყვნენ რადიკალური ოპოზიციის საარჩევნო კამპანიის დაფინანსების. და აქ მე მგონი იმას უნდა გაუწიონ, ისიც უნდა დაინახონ, რომ ჩვენ კიდე ანგარიშს უწევთ ჩვენ პარტნიორ ურთიერთობას და ზედმეტ სკანდალს და კრიტიკას არ ვახდენთ ხოლმე ამ დროს, თორე აბა წარმოიდგინეთ საქართველოს ხელისუფლება დაეფინანსებინა დანიაში დაეფინანსებინა. რაც შეეხება დასკვნას. აქაც უნდა დიფერენციაცია გავაკეთოთ. ხედავთ ჩვენ რო არის ხალხი, რომელიც პირდაპირ არჩევნებში ხო ჩართული, ზოგი ესტონელი, ლიეტუველი, გერმანელი პოლიტიკოსები, რომლებიც აქ დადიოდნენ და საარჩევნო კამპანია ჰქონდათ. პარლამენტის წინ აქციაზე იდგნენ. გამოდიოდნენ ზოგიერთი ელჩი, რომელიც პირდაპირ ღიად იყო ჩართული კამპანიაში, რომელიც მიუთითებდა, რომ ხმა უნდა მიეცათ არა ქართული ოცნებისთვის, არამედ სხვებისთვის. 20 ოქტომბერს პირველად საქართველოს ისტორიაში არჩევნების შემაჯამებელი ღონისძიება ოპოზიციამ კი არ გამართა, NGO-ების დაფინანსებით, NGO-ებმა და ოპოზიციამ ერთად თავისუფლების მოედანზე 20 ოქტომბერს გამართეს შემაჯამებელი ღონისძიება, რომელიც დაფინანსდა, რა ვიცი, ევროპული ფულით, უცხოური ფულით. ეხლა ამაზე მეტი ჩვენი სუვერენიტეტის უპატივცემულობა რა შეიძლება იყოს, როდესაც ღიად ხდება ჩარევა. ამის თქმა მინდა, რომ ბევრი უცხოელი ამ არჩევნებში მონაწილეობდა როგორც მხარე. და ოპოზიციასთან ერთად ისინიც დამარცხდნენ ამ არჩევნებში. და რა თქმა უნდა, მასში არის ეს იმედგაცრუება და რა ვინაიდან აქვთ ბერკეტები განცხადების, თუ ჩვენზე სხვადასხვა ევროპული ასე ვთქვათ, ინსტრუმენტის ზეწოლისა, ცდილობენ ამას, რომ რაღაცნაირად შეატრიალონ. მაგრამ ბატონო შალვა, ყველა პარტნიორი ცდება, მაგალითად, ამას რატომ გეუბნებით, იცი, ოპოზიცია ასეთი განცხადებების გამო ამბობს ზუსტად და ასეთი დამოკიდებულებების გამო უფრო სწორედ, რომ იზოლაციაში ექცევა ქვეყანა, არჩევნების კი არა, უკვე ხელისუფლების ლეგიტიმაციის საკითხს აყენებს, როდესაც ვთქვათ, აი ასეთი ტიპის განცხადებები კეთება უკვე ლიდერების მხრიდანაც, ხო, მარტო რაღაც საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეები, ეს თქვენ ჩამოსვლა თქვით, მაგრამ ხო გვესმის ჩვენ პირველი პირებისგანაც ასეთი ტიპის განცხადებები და მაშინ როგორ მდგომარეობაში ექცევა ქვეყანა, არ მინდა ვთქვა ეს იზოლაცია, თუმცა ამაზე საუბრობენ თქვენი ოპონენტები, თუ კი ყველა პარტნიორ ქვეყანასთან, აი როგორც დღეს არის ეს გადატვირთვაზე მერე ვისაუბროთ, ასეთი ტიპის ურთიერთობები ჩამოუყალიბდება. აი მივყვეთ ეხლა რა დარჩა საკრიტიკო საერთო ჯამში შიგნიდან თუ გარედან, ხომ? ერთი შევთანხმდით, რომ ეს ხუთი მთავარი ბრალდება ეს არჩევნები, გადავალ სხვა ბრალდებებზე, აქციის მონაწილეების დაკავება, ძალადობები. გახსოვთ შავ წერტილი არის სამკლაურები რო ქონდა და შავ წერტილიანი დროშები, სად გაქვს რა ეს დროშები? რატო არავინ აღარ საუბრობს ამ შავ წერტილზე, რა უცხოელები მათ შორის, რატო არ საუბრობენ უცხოეთში გახსნილი თუ არ გახსნილი უბნების შესახებ, 300 000-ზე, ასე შემდეგ, რატო აღარ საუბრობენ ამ ყველაფერზე? იმიტომ რომ მორჩა, გაბათილდა ყველა ბრალდება, რომელიც მათ ჰქონდათ, რომელზეც ჰქონდათ პანიკა ატეხილი. ერთადერთი რაც დარჩა ეხლა რასაც ახსენებენ ხოლმე, ეს არის ზეწოლა. ვითომ ზეწოლა, ამ ურჩევნებზე ზეწოლა და ამის აქედან გამომდინარე მონაწილეობა. წნეხი, ფარულობის დარღვევა, ისევ საუბრობენ. აი საინტერესოა, რა 2024 დასკვნაშიც არის ამაზე, ხო? დიახ, და ამ ერთადერთი ეს ციტატა დარჩათ ეხა წინადადება, რომელსაც ესე წამოაყენებენ ხოლმე და რა წერია სინამდვილეში 2024 წლის ეხა დასკვნაში, რომ კამპანიის განმავლობაში კვლავ ფართოდ იყო გავრცელებული ცნობები ამომრჩევლებზე ზეწოლის შესახებ. ე ვუთოვოდი იმას კი არ ამბობს, რომ ზეწოლა მოხდა და ამდენი ფაქტი იყო ბევრი ცნობა ზეწოლასთან დაკავშირებით. არ გაინტერესებთ 2020 წელს რას ამბობდა ეუთო ოდირი? ამომრჩევლებზე ზეწოლის შესახებ ფართოდ გავრცელებული ბრალდებები და ასე შემდეგ, მოკლედ დობას იქაც ზუსტად იგივეს ამბობდა. თქვენ არანაირად არ განსხვავდება 2024-ის და 2020 წლის არჩევნების დროს ეუთო ოდირის შეფასება. პოზიციას მაშინაც ახლა გეტყვით ეხლა ამისი წყარო რა არის. და მთელი თვეები დაჭირდა რომ პარლამენტში ხო ჩავხედოთ რა არის ამის წყარო. აი რომ ამას რო ამბობს ეუთო ოდირი რომ ფართოდ გავრცელებული ცნობები, რა ცნობებია წყარო და იქ რა თქმა უნდა წყაროებიც მითითებული აქვს და ასე ვთქვათ სქოლიოში მითითებული არის რომ ერთი ეს არის ოპოზიციური პარტიების ცნობები. ჩვენ ვისაც ვესაუბრებოდითო ვთქვათ დამკვირვებლები, იმათი ცნობები ცნობენ, ან გვეუბნებოდნენ, ამბობდნენ, გახსოვთ ადრე გადაცემა იყო რამდენიმე ათეული წლის საზოგადოებრივ მაუწყებელზე, ამბობენ ასეთი გადაცემა. აი ესე ამბობენზე იყო. და ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც კიდე მნიშვნელოვანი არის, პირადობის მოწმობების ჩამორთმევა ყიდა, ხო გახსოვთ ესა? მოდი ეხლა გავიხსენოთ ეს ისტორია როგორ დაიწყო. 11 ოქტომბერს გამოქვეყნდა ეუთო ოდირის შუალედური ანგარიში არჩევნებთან დაკავშირებით. და გახსოვთ მაშინ ის იმედგაცრუება, რომელიც ოპოზიციას დაემართა და იმ დღიდან დაიწყეს ეუთო ოდირის ძაგება და თქმა რომ არ არის მნიშვნელოვანი. რატო? იმიტომ რომ იქ ეწერა, რომ მშვიდ გარემოში მიდიოდა საარჩევნო კამპანია, ასე ისე ძირითადად, მოკლედ ძირითადად ლიდერები არ გამოსულან და არ უთქვამთ რომ ეს დასკვნა, ეს იყო შუალედური, ხო ეხლა ამაზე არაფერი არ იყო. ზუსტად მეორე დღეს და მე შემდეგ მქონდა ბრიფინგები ამაზე და ამაზე ვსაუბრობდი. NGO-ებმა დაიწყა საუბარი ვითომ ეგრეთ წოდებულ ჩამორთმევულ პირადობის მოწმობებზე თუ ნაყიდზე თუ ასე შემდეგ და მე ვამბობდი კიდევაც რომ ეს იყო სპეციალურად ატეხილი საინფორმაციო ხმაური იმისთვის რომ ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიის ყურამდე მისულიყო რომ ამაზე არის ხმაური, რაღაცა ხდება, სკანდალია, ერთთან მივედით გვითხრეს რომ კი რაღაც ესეთები გვესმის რომ პირადობის მოწმობები ჩამოართვეს მეორესთან, მესამესთან, მეჩვიდმეტესთან. ეხლა როცა გეტყვის 20 და 30 ადამიანი, ასე ვთქვათ, პარტია თუ დამკვირვებელი, შენ უკვე ამას ასახავ, როგორც არის ასეთი ცნობები და მათ შორის რას მიუთითებს ფოლიოში, რომ სახალხო დამცველსო 18 ოქტომბერს ჰქონდაო განცხადებაო, რომ ამ აიდი ბარათებთან დაკავშირებით და მართლაც 18 ოქტომბერს სახალხო დამცველს ჰქონდა განცხადება, რომ უკანასკნელ დღეებში მედიით, სოციალურ ქსელში არის ცნობები პირადობის მოწმობების ჩამორთმევა და მოუწოდებს სახელმწიფოს გამოძიებისკენ. მაგრამ გავიდა ხანი, ჩატარდა არჩევნები და 1 ნოემბერს იმავე სახალხო დამცველმა თქვა, რომ არ მჯერაო რომ 100 000 ერთი ადამიანი ვარჯიშობს და ორი თვეა ვიხვეწები, ვინმე თუ ხართ, ვისაც პირადობის მოწმობა ჩამოგართვეს, ჩვენთან განცხადება შემოიტანეთ. ერთი არ არის, ვინც იტყვის, რომ მე ვარ ის კაცი და პირადობის მოწმობა ჩამომართვესო. თავად სახალხო დამცველმა თქვა, რომ ორი თვეა ამაზე ვსაუბრობ, თუ კი ეს სიმართლეა, მოგვმართეთ ჩვენ სახალხო დამცველს და ერთი განცხადება არ შემოიტანა. აი ეს არის ტყუილის ანატომია, არის ზუსტად ეს. თქვენი პოზიცია, მაგრამ იცით რა მინდა გკითხოთ? მიუხედავად ამ ყველაფრისა, რასაც თქვენ განმარტავთ, სახეზე გვაქვს სურათი, რომ გვესმის კრიტიკა, ძალიან ისეთი მწვავე ხშირად, არის საუბარი ხელისუფლების ლეგიტიმაციაზე ქვეყნის შიგნით ოპოზიციის მხრიდან, ასეთი ანგარიშების, აი რაღაც ანგარიშები ბოლო მწვავე რაც გაკეთდა და კრიტიკული განცხადებების გამო ოპონენტები საუბრობენ ამ იზოლაციაზე, არალეგიტიმაციაზე ხელისუფლების და ვიხილეთ ჩვენ იგივე მაკრონის ზარი, რაღაც პირობები, აქ იყო ჩამოსული ბერს ეს ევროსაბჭოს გენერალური მდივანი, ხო? და მანაც თქვა, რომ პირობა მიიღო ხელისუფლებისგან, რომ და რამდენიმე საკითხი ჩამოთვალა, მინდა სხვა თემაზე გადავიდე ეუთო ოდირიდან. და მაგრამ მერე მივიდე მაინც ამ ლეგიტიმაციამდე, რომ ისინი ელოდებიან, იმიტომ რომ გაგრძელდება ეს პროცესი, ხო, საფრანგეთის პრეზიდენტის მხრიდან იყო ასეთი თქვენ მიერ განცხადებაში ნათქვამი, რომ მერე პროგრესი როგორ სრულდება. და დაყენებული გარდა არჩევნების ლეგიტიმაციის, ასევე არის ეს დაკავებულების გათავისუფლება, იმ პირების დასჯა, ვისი მხრიდანაც მოხდა ძალადობა აქციის მონაწილეებზე, ჟურნალისტებზე, ანუ კონკრეტულ ნაბიჯებს თითქოს ელის დასავლეთი ხელისუფლებისგან. ამ მიმართულებით რა ხდება? იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ ეუთო ოდირის დასკვნაზე, მაგრამ ფაქტია, რომ პასუხები და შეფასებები ასეთი არ გვესმის არც პარტნიორების მხრიდან ოპონენტებზე, რომ არაფერი ვთქვა. ამიტომ არის ჩვენ მთავარი პირველი ნაბიჯი ეს არის, რომ ამ ისტერიულ, ასე ვთქვათ, ღრუბელში, რომლის შექმნასაც ცდილობენ თითქოს რაღაცა მოხდა ასე ვთქვათ, ტოტალური გაყალბება, იგივე რასაც 2020-ში, 16-შიც ამბობდნენ და 18-ში ქალბატონი სალომეს არჩევის შემდეგ. ძველი კადრებიც კი ვნახე, ესე იგი როგორ აბრალებდნენ მას გაყალბებულად მოსულს, ამბობდნენ ის გაყალბებით მოვიდა გახდა პრეზიდენტი. აი ეს ისტერია უნდა დაცხრეს და აი ეს დააცხრო ზუსტად ეუთო ოდირის დასკვნა, რომელმაც თქვა რომ ის ხუთი მთავარი ბრალდება იყო ტყუილი, არის შენიშვნები და არის რეკომენდაციები. სხვათა შორის ერთ-ერთი საინტერესო ფაქტი არის, რომ ხედავთ უწყვეტ პროტესტს, აი აპროტესტებენ, ანუ ევროპულ გზაზე მიმავალ იმაზეც არის ხო საუბარი. ჯერ არჩევნებს მივყვეთ, ხო? ისიც საინტერესოა, რომ 28 რეკომენდაცია არის ეხლა. 2020-შიც რამდენი იყო? 30 რეკომენდაცია იყო. აბა ესე შეადარონ თუ უნდათ, მაინც და მაინც რა როდის რანაირი შენიშვნები ქონდა ეუთო ოდირს და სხვათა შორის ერთ საკითხს ვიტყვი კიდე. განსაკუთრებული რა არის ის ამ დასკვნაში 2024 წლის ანგარიშში, რომ პირველად პირდაპირ ხელი დაადო ეუთო ოდირმა პრეზიდენტს და თქვა, რომ ის არღვევდა კანონმდებლობას იმით, რომ იქ მთავრობის ფორმირებაში და ასე შემდეგ. პირდაპირ პირველად აღმოჩნდა ჩვენს დასკვნაში პრეზიდენტის ბრალდება, რომ ბრალს დებენ პრეზიდენტს ეუთო ოდირი ამ ხელს იმაში, რომ ის არღვევდა კონსტიტუციას, გავიდა კონსტიტუციური ფარგლებიდან, როდესაც აი რაღაც ჰქონდა მოკლედ საარჩევნო შტაბის შექმნილი და მეორე, პირველად აღმოჩნდა ეუთო ოდირის საარჩევნო დასკვნაში, რომ სახელობით დაასახელა NGO. ისვედი პირველად ჩაწერა, როგორც რომელმაც რაღაც პარადოქსული გადაწყვეტილებით არ გამოაქვეყნა პაროლური დათვლა. აი პირველი თუ კი რაიმე სკანდალური იყო ამ დასკვნაში, აი ეს ორი ფაქტია, რომ პრეზიდენტს დაადეს პირდაპირ ხელი და კონკრეტულად NGO-ს დაადეს. რაც შეეხება კიდევ ერთხელ, ჩვენი მიდგომა რა არის? ეს ისტერია ეუთო ოდირმა გაწია გვერდზე, თქვა რომ აქვს კონკრეტული რაღაც შენიშვნები, რეკომენდაციები და ჩვენ ვთქვით კიდევაც რომ მოვისმინეთ მეტი განცხადებები ვადამდელი არჩევნების მოთხოვნაზე ბატონო შალვა და ამაში როგორ დაარწმუნებთ იგივე პარტნიორებს, ამის კითხვა მინდა. გეტყვით. ესე იგი ერთი რომ ეს რეკომენდაციები რაც არის, ჩვენ ვთქვით და მზაობა გამოვთქვით, რომ რა თქმა უნდა ამ რეკომენდაციებს ჩვენ შევისწავლით, მივყვებით და იქ სადაც რაც მნიშვნელოვანი საკითხებია, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს გავითვალისწინებთ, მით უმეტეს რომ წინ გვაქვს ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ჩვენი მიზანია რომ კიდევ უფრო მომზადებული ვიყოთ ტექნიკურად თუ სამართლებრივად ამ არჩევნების. რაც შეეხება ზოგიერთების მიდგომას, ვთქვათ, არჩევნების შედეგების აღიარებასთან დაკავშირებით. პირველი, ხო, ანუ მოთხოვნა ისმის ვადამდელ არჩევნებზე. ხო, აი რა ვქნათ? ჩვენ რაც ვამბობ, ჩვენ ხო არჩევნებამდე. ეუთო ოდირის მერეც არ განელდა ეს, ანუ თავს ხო არ დავიჩაგოთ, თავი ხო არ უნდა დავიჩაგოთ ქართულმა ხალხმა, ხო უნდა მივყვეთ სად არის სიმართლე. მას ეხლა იმასაც გვხდობდნენ, რომ სანქციები დავუწესოთ და ხო არ დავაწესეთ და ხო აღმოჩნდა რომ ჩვენ მართლები ვიყავით და ისინი მტყუნები. აბა სანქციები არ დაწესდა რა რუსეთისთვის სანქციების დაწესება. მე მეგონა პირიქით სანქციების. მაშინაც ახლა ნუ ყველაფერზე ხო არ გავყვებით ეხლა, ესე ხო არ არის, არა ჩვენ ჩვენი ინტერესებით მოქმედებთ. მოკლედ რისი თქმა მინდა რომ ჩვენ ხო გვეუბნებოდნენ. მათ შორის ევროპელი პოლიტიკოსები, რომ განსაზღვრელი იქნებოდა ეუთო ოდირის დასკვნა ამ არჩევნებთან დაკავშირებით მათი შეფასებებისთვის. და რატომღაც აღმოჩნდა, რომ არჩევნების შემდეგ ყველამ წაუყურა ამ დასკვნას, ხან ისვედის დასკვნები აინტერესებთ, ხან აირაების და ხან ასე შემდეგ. ამას ამ საშუალებას კონკრეტულად, იმიტომ რომ განცხადებები მივიხილეთ ეუთო ოდირის დასკვნაზე. უკვე ვეღარ ხო ევროპარლამენტი, რომელიც რეზოლუციაც საუბრობთ დასავლეთში. აბსურდი ეხლა ნუ გასაგებია რომ ამ რეზოლუციებს უკვე არანაირი ფასი არ აქვს და ის პოლიტიკური კორუფცია რომელიც არის დაბუდებული ევროპარლამენტში, ეს ცალკე პრობლემა არის, რომელიც საქართველოსთან მიმართებით ხუთ უსამართლო რეზოლუციაში გამოიხატა, მაგრამ რის თქმა მინდა რომ ჩვენი მოწოდება მათ შორის ყველა ევროპელი პოლიტიკოსების მიმართ არის, რომ ნუ გაცდებ დარჩენ ერთგული საკუთარი სიტყვის. თუ სიტყვა იყო ეუთო ოდირის დასკვნა, აგერ არის ეუთო ოდირის დასკვნა და აქვე არის ეუთო ოდირიც თავად ისინი, რომლებიც ამბობენ, რომ მზად არიან საქართველოს ხელისუფლებას გაუწიონ დახმარება, კონსულტაცია ამ რეკომენდაციების შესრულების. სად ხედავენ ისინი აღიარება არ აღიარების პრობლემატიკის დაყენებას ეუთო ოდირის არჩევნებთან მიმართებაში? ასე ყველა გასაგებია შინას და გარემოს ყველამ აღიაროს ქართული ხალხის ნება. კი ბატონო, მაგრამ ან იცით რა არის? ან მეორე არის, მაშინ გვითხრან რომ ჩვენ სუვერენიტეტს არ აღიარებენ. თქვენ იცით რომ ამ საერთაშორისო ურთიერთობებში საქართველოსთან დაკავშირებით განსაკუთრებით არის ორი ფრაზა, რომელიც მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა პარტნიორი იმეორებს ხოლმე, რომ ჩვენ პატივს ვცემთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს. ყველა განცხადებაში ამას იმეორებს. ახლა ცოტა კითხვა გაჩნდა, ნამდვილად პატივს ცემენ თუ არა ჩვენ სუვერენიტეტს? სუვერენიტეტი სხვა არაფერი არ არის თუ არა პატივისცე სხვა ხალხის არჩევანს. ისინი ამბობენ რომ ხალხის არჩევანს არ ვინ ამბობს ეხლა? ვინ ამბობს ეხლა ესტონეთის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ რა იცის? რა იცის ესტონეთის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარემ ქართული ხალხის ნება, რომელსაც რუსთაველის გამზირის იქით არაფერი არ უნახავს და ისიც გამოვიდა აქ, იმიტომ რომ მიტინგზე დამდგარი იყო და ტაში მოესმინა საკუთარი ფან-კლუბის, ხო? რა იცის ვისი სახელით ლაპარაკობს? მე ვსაუბრობ ესტონელების სახელით და მერე ვიცი იცით რაზე მინდა გადავიდე? ფაქტია, დროში მინდა რომ ჩავეტიო, ეს არჩევნების ნაწილი გავიგე, მაგრამ. ფაქტი არის, რომ ვიღებთ შედეგად შეჩერებულ პარტნიორობას შეერთებულ შტატებთან, სანქციები დაწესებული, ეხლა ბოლოს უკვე ამერიკის მხრიდან და მესმის, რომ ეს არის ძველი ადმინისტრაცია და ახალი ადმინისტრაციის მოლოდინია, მაგრამ დიდი ბრიტანეთი, გერმანიამ შეაჩერა კონკრეტული რაღაც დახმარებები, ხო, ფინანსური და თქვა, რომ სამოქალაქო საზოგადოებისკენ მიმართავს ამ თანხებს. ანუ რეალობა დგას ასეთი. რაც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ, რომ ვთქვათ, არჩევნების ლეგიტიმაციაზე შეიძლება კითხვა არავის არ ქონდეს და კი ბატონო, მაგრამ დაემატა ამას მოთხოვნები, დაკავებულების გათავისუფლება, მოძალადეების დასჯა და ადამიანები, ვინც იქ დგანან, ასევე მათი მთავარი მოთხოვნაა, რომ დაუბრუნდეს ევროპულ გზას და აპროტესტებენ იმ განცხადებას, რომელიც ვთქვათ, გაკეთდა ხელისუფლების მხრიდან. აი აქ როგორ ხედავთ ამ ვითარების, ამ მუხტის ჩაქრობას, ვითარების დამშვიდებას ქვეყანაში იმ ფონზე, როდესაც უწყვეტი აქციები გრძელდება, ვიცით რომ ხვალაც იქნება, ანუ 29-შიც იგეგმება, ანუ გრძელდება და ამ ადამიანებს აქვთ უკვე კონკრეტული მოთხოვნები. ამ მოთხოვნების შესრულებაზე რა ხდება, არჩევნები რომ გადავდოთ, ვთქვათ. არავის არ უთქვამს, რომ დამოუკიდებლობა იოლი საქმეა და იოლი გზა არის. იოლი არის, როცა ზღვის დაპყრობილი ხარ, შენს ნაცვლად წყვეტენ, შეიძლება საფიქრალი არ ქონდეს. რა თქმა უნდა, როცა დამოუკიდებელი ქვეყანა ხარ, შენ გიწევს საკუთარი ინტერესების დაცვა და საკუთარი სუვერენიტეტის დაცვას. თუკი ჩვენ ვხედავთ, რომ სხვები ვიღაცეები ცდილობენ, რომ ჩვენ სუვერენიტეტში ჩაერიონ, თუკი ვხედავთ, რომ ჩვენი ხალხის ნებას არ უნდათ რომ პატივი სცენ, აქ სხვა გამოსავალი გარდა იმისა, რომ ჩვენ ჩვენზე დავდგეთ და ჩვენი ასე ვთქვათ ხალხის ინტერესები დავიცვათ, არ არსებობს. ამას სხვა რა ვქნათ ახლა, თავი დაუხაროთ რომელიღაც ევროპარლამენტარს, იმიტომ რომ მას აქვს ორგანული ხო, მაგრამ იქ მაკრონთან საუბარში ორგანული ზიზღი ქართული ოცნების მიმართ. ევროსაბჭოს გენდივანთანაც ხო, ანუ ყველა თქვენი დასავლეთ, ვინც გესაუბრებათ, ხო, არა, ვთქვათ, შეხვედრები მიმდინარეობს, ამას ითხოვენ. არა, ითხოვენ რა, ევროსაბჭოს გენდივანი არა, ისა ვამბობ, პირობა მივიღეო მან თქვა და მე იმიტომ მიგიკითხებით ხელისუფლებისგანო. ეს რაც შეეხება დიალოგს, საკითხებს, რომელიც შეიძლება პრობლემულად ხედავდნენ, ამაზე ინფორმაციის გაცვლას და რაღაც ხარვეზები თუ არ იმ ხარვეზების გამოსწორებას, ჩვენ ამ პროცესში ისედაც ვართ. საქმე იმაში არის, რომ როდესაც არის ზოგიერთი პოლიტიკოსის მხრიდან სურვილი, რომ უბრალოდ გააუქმონ ჩვენი სახელმწიფოებრიობა, გააუქმონ ჩვენი ხალხი და საკუთარი პოლიტიკური გემოვნებით მოგვიწყონ აქ ჩვენი ოჯახი და ასე დაგვილაგონ ავეჯი როგორც თვითონ უნდათ, ასე არ არის. ქალბატონი რასა იუკნევიჩიანეს განცხადება შეგახსენებთ, რომ ევროინტეგრაციასთან დაკავშირებული შეფერხებებიო, ესო ხალხის ბრალიაო, ვინცო ქართულ ოცნებას ხმა მისცაო. ეხლა მას რო კითხო, ალბათ გადაასახლებს ამ ხალხს სადმე, არ ვიცი მე. იმიტომ რომ მისთვის შეუთავსებელი არის მის პოლიტიკურ გემოვნებასთან ის პოლიტიკური გემოვნება, რომელსაც ქართული ხალხის უმრავლესობა იშეს და რა ვქნათ ეხლა ამის გამო? ნახეთ, ჩვენ ვერ დაუქვემდებარებთ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების სანქციები. უკრაინა, ლიეტუვა, ესტონეთი, დიდი ბრიტანეთი, შეერთებული შტატები, ვთქვი, ესენი ხო საქართველოს მეგობარი ქვეყნები იყო. ანუ და არიან თუ არ არიან, აღარ ვიცი, იყვნენ, ფაქტია და პარტნიორები იყვნენ, ეხლა შეჩერებულია. ანუ ასეთ ფონზე კიდე ვკითხულობ, როგორ წარმოგიდგენიათ ურთიერთობების გაგრძელება? აქ ვსაუბრობთ 20 იანვარზე და ვთქვათ შეერთებული შტატების ახალ ადმინისტრაციაზე გადავალ, მაგრამ ამ ფონზე, როდესაც წესდება სანქცია, ანუ ეს აღარ არის უკვე რას, ვთქვათ, ერთ-ერთი ევროპარლამენტარის განცხადება, ხო, აი ამის წარმოჩენა მინდა და ამით მინდა კითხვა დაგისვათ, თორე მე მესმის, რომ თქვა კონკრეტულ ევროპარლამენტარის ისიც მომისმენია, რომ რაღაც დეპუტატებს აქეთ თუ აკრიტიკებენ, რატო არა გვაქვს უფლება იქით გავაკრიტიკოთო, მაგრამ აქ უკვე ლიდერები პირველი პირები საუბრობენ, ანუ ქვეყნებს შორის ურთიერთობაზე აისახა ეს ყველაფერი უკვე, ხო? ნუ რა უნდა ვისაუბროთ ახლა ესტონეთზე და ლიეტუვაზე, ნუ მასაუბრებთ პოლიტიკოსის მამასო დაასანქცირებენ და პრემიერის მამას გულისხმობთ, ხო? და ჩვენს დეპუტატ ბატონ ზვიად შალამბერიძეს, რომელიც ვერ ხვდებით საერთოდ რასთან დაკავშირებით გაახსენათ ან საიდან მოიტანეს ეს ყველაფერი, არასერიოზული არის. ამიტომ ნუ ეს არამეგობრული აქტი არის თავისთავად, მაგრამ ეხლა იმ ფონზე, როდესაც ესე იგი ლიტვის, ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრები ჩამოვიდნენ და მიტინგზე დადგნენ. ეხლა რა უნდა ვისაუბროთ ასეთ დროს ამ აქეთ ამ მხრიდან რა ნაბიჯები მივყვეთ, ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვეთ, ანუ აი მინიმუმ ვსაუბრობთ ამ ქვეყნებზე, რომლებიც ჩამოვიდნენ და აქ ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი რაღაც ევროკავშირის დროშით, ნუ მართლა ეხლა თავქარიანი პოლიტიკოსივით გამოვიდა ტრიბუნაზე ხელისუფლების საწინააღმდეგო აქციაზე. წარმოგიდგენიათ ეხლა ესტონეთში რომ ჩავიდეს ქალბატონი მაკა ბოჭორიშვილი და იქ მიტინგები ატარებს. წარმოგიდგენიათ საერთოდ ხო აი აბსურდის თეატრი არის მასთვის და ვერ გამგეა ჩვენ რაიმე დაბალი ღობე ვართ, ჩვენთან აბსურდები უნდა მოაწყონ, ჩვენი სუვერენიტეტი არაფერი არ არის და თან განსაკუთრებით. ნუ გულსატკენი უკვე აღარც არის, იმიტომ რომ ჩანს ამის უკან რა პოლიტიკური გათვლები აქვს ამ ხელისუფლებებს, პოსტსაბჭოთა ხელისუფლებები, რომელიც ძალიან კარგად იციან ჩვენ რა გამოვიარეთ, თავად რომ ასე ვთქვათ ადვილი გზა გაიარეს, ჩვენ ძალიან ბევრი ეკლიანი გზის გავლა მოგვიწია და ეხლა მათგან რო ხედავთ ამ ყველაფერს, ნუ გასაოცარია ეხლა არ ხა ჩვენ დამოუკიდებლობა იმისთვის ჩვენ ეს პარტნიორები გვეხმარებოდნენ ხო ამ წლების განმავლობაში ბატონო შალვა. ნუ რა ვიცი, მე მგონი ჩვენ თვითონ ავაშენეთ ჩვენი ქვეყანა. არა, ფინანსურ დახმარებებს გულისხმობ. მადლობა ყველას, ვინც გვერდში გვედგა და გვიდგავს, მაგრამ ეხლა ისეც ნუ იზამენ, რომ ნუ იტყვის ვინმე, რომ ეხლა სხვის კმაყოფაზე ვიყავით და ჩვენ ჩვენით გავაკეთეთ. და ისიც აჩვენებს, რომ დღესო ჩვენ ვართ ნომერ პირველი ქვეყანა ეკონომიკური ზრდის ტემპით, ყველა სხვა ქვეყანასთან დაკავშირებით, აი ისინი ჩვენ რო გვეხმარებიან და ჩვენ ვართ ამავე დროს ყველაზე მოწინავე, ესეც ადასტურებს, რომ მე მგონი ჩვენ ჩვენი ჭკუა გაგვაჩნია და ჩვენი თავი გვადგა ჩვენ მხრებზე და რაღაც გადაწყვეტილებას ჩვენ თვითონ ვიღებთ. რაც შეეხება დახმარებებს, აი ბოლო ბოლო ესე ვთქვათ, რაღაც გადაწყვეტილებები აჩვენებს, რომ როგორც აღმოჩნდა, ზოგიერთი ამას დახმარება და გვერდში დგომად კი არ აღიქვამს, აღიქვამს ზეწოლის ინსტრუმენტად. და განსაკუთრებით კიდე არასერიოზულია ხოლმე სესხებს რომ დაგვამადლებენ ხოლმე, თითქოს ეს იყოს რაღაც უანგარო დახმარება. სესხია ჩვეულებრივ ხა წარმოიდგინეთ თქვენ ბანკიდან რომ სესხი გქონდეთ აღებული და ინსტრუმენტად იყენებენ ბანკიდან სესხი რო გქონდეთ აღებული და მოვიდეს ის ბანკიერი თქვენ და გეუბნებოდნენ, იცით რა, თქვენ ოჯახში, იცით ტახტი აქ უნდა დადგათ, ის იქ უნდა დადგათ. ხა ამისთვის რომ იყენებენ ამ ინსტრუმენტებს, ფინანსურ ინსტრუმენტებს, რომ მერე შენ შიდა პოლიტიკაში ჩაირიონ და თქვან რომ ამას მიეცი ხმა, ამას არ მისცი ხმა, აქ გამოჩნდა ზუსტად რომ სამწუხაროდ ზოგიერთისთვის როგორც აღმოჩნდა, ეს ფინანსური სესხები, კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, იქ არის გრანტის ნაწილიც, მაგრამ არათანაზომადად დაბალია იქ გრანტი. რომ ეს არის არ ვიცი რომ ზეწოლის ინსტრუმენტი. შეერთებული შტატები ხო ძალიან ბევრ რამეში იგივე რა ვიცი პროექტებში სოფლის მეურნეობა, ანუ მართლა მოვისმენთ უდიდეს დახმარებას გერმანიის ელჩის განცხადება, რომელსაც თქვა რომ 230 საქართველოს 230 მილიონი, საიდანაც 220 მილიონი თუ არ ვცდები არის სესხი და სადღაც 10-20 მილიონი არის გრანტი, რომ ამას ჩახსნის ასე ვთქვათ, სესხის ნაწილს. ანუ ეს ყველაფერი არაფერი არა, თან შევხედეთ, არა, შევხედეთ, როგორ არა, ასეთი ტიპის საინტერესო რაღაც ქვეყნების მხრიდან გეუბნებიან რომ ჩავხსნით სესხს, ანუ აი სესხს აღარ მოგცემთ, რომელიც უნდა მოხმარებოდა, რა ვიცი, ბათუმში რაღაც წყლის ინფრასტრუქტურის მოწყობის მეხუთე ფაზას, ანუ ბათუმლებს რო წყალი რო გჭირდებათ, ამაში ფულს აღარ მოგცემთ, მაგრამ ბევრ ფულს დავხარჯავთ რადიკალურ NGO-ებში. აი ხა ეს დამოკიდებულება რა არის? როგორ დააკომპენსირებს სახელმწიფო აი ამ ყველაფერი, სხვა შორის ყველაფერი თუ სოფლის მეურნეობა თუ მილიონი რამ არის, როგორ აკომპენსირებს იმ ფონზე ბოდიში კითხვას დავასრულებ, როდესაც თქვენ მუდმივად საუბრობთ ეკონომიკურ წინსვლაზე, ამ წუთასაც ახსენეთ და ჩვენ ამის პარალელურად ვხედავთ უკვე ბიზნესმენების შეხვედრაც ვნახეთ, სადაც მოვისმინეთ მათი განცხადებებიც, რომ თუ ეს დიდხანს გაგრძელდა, ანუ პოლიტიკური რყევა ეკონომიკურ რყევასაც გამოიწვევს, იმიტომ რომ გაჩერებულია რაღაცეები, ყველა ელოდება როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ დააკომპენსირებს ამას ასეთ ფონზე ქვეყანა? უპირველეს ყოვლისა, რომ არც ერთი ეს ეგრეთ წოდებული განცხადებას არანაირი დატვირთვა იმ მხრივ არა აქვს, რომ ამაზე ყველაფერზე ნაზრუნი არის, სესხი სესხია, არ არის ერთი ინსტიტუციიდან სესხი, არის მეორე ინსტიტუციიდან სესხი, ამიტომ ყველა ეს განცხადება წინ წლებით უკვე გათვლილი იყო და მათ შორის 2025 წლის ბიუჯეტისთვის ნაგულისხმები იყო. ასე რომ არაფერი არავის არ მოაკლდება, ყველაფერი არის უზრუნველყოფილი. მათ შორის აი გრანტების ნაწილში რომ იყო ხოლმე მართლაც და რა გითხრათ, აი არაჰუმანური მათ შორის და არაკეთილსინდისიერი შანტაჟი, რომ იცით რა გრანტები არ იქნება და მოაკლდება რაღაც მოწყვლა ჯგუფებს, ანუ შშმ პირებს თუ სხვა პირებს მოაკლდებათ რაღაც სერვისები. არავის, არც ერთ საქართველოს არც ერთ მოქალაქეს, საქართველოს სახელმწიფო არაფერს არ მოაკლებს. თუ კი ვინმე უცხოელი დააკლებს მათ რაიმე დახმარებას, ამის კომპენსირებას გააკეთებს საქართველოს სახელმწიფო. იმიტომ რომ ჩვენთვის ჩვენი მოქალაქეები არიან უპირველეს ყოვლისა. როგორც ჩანს ზოგიერთი უცხოური ფონდისთვის მოქალაქეები კი არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანია მათი პოლიტიკური დღის წესრიგი და ინტერესები, რომლის გატარებასაც ამ ფულით ცდილობენ. და პირიქით, ამ ფულის თან, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული სექტორების გათავისუფლება, მათ შორის გულისხმობს იმას, რომ ნაკლები ჩარევა იქნება. ვთქვათ იმ პოლიტიკაზე, რომელსაც სახელმწიფო ამა თუ იმ არაპოლიტიკურ ორგანიზაციებზეც ხო და არაპოლიტიკურ საქმიანობაზე, მაგრამ და რაც შეეხება ბიზნესს აქ, მაგრამ ხო ბიზნესს, აი მან უკაცრავად აქაც კითხვას დავსვამ, ნახეთ, ვიცე-პრემიერმა ამ ხელისუფლების, ანუ ლევან დავითაშვილმა თქვა პირდაპირ, რომ შეერთებული შტატების და დიდი ბრიტანეთის სანქციები პირდაპირ აესახება უცხოურ ინვესტიციებზე და რომ დიახ, სანქციები იმოქმედებს საქართველოს ეკონომიკაზე. ვხედავთ სანქციებს, ველით დამატებით ყოველ შემთხვევაში ასეთი ტიპის განცხადებები კეთდება როგორც შეერთებული შტატებიდან, ისე ევროკავშირის მხრიდან, რომ რამდენიმე პიროვნება იყო მხოლოდ დასაწყისი, მაგნიტსკის სიაშიც ვნახეთ შეყვანილი პირები ხელისუფლებიდან. ანუ ასეთ ფონზე როგორ ხედავთ ამ ეკონომიკური მდგომარეობის შენარჩუნების, რა ბერკეტი აქვს ხელისუფლებას, როცა ბიზნესიც ამაზე საუბრობს. ეხლა აღარ ვკითხულობ იმ განცხადებებს, რაც ყველამ თქვა, ისეთმა ბიზნესმენებმაც, რომელიც აბსოლუტურად ლოიალურები არიან ამ ხელისუფლების მიმართ, მაგრამ თქვეს, რომ ეს თუ ასე გაგრძელდა, ეკონომიკური მდგომარეობა ნამდვილად დამძიმდება. ერთადერთი რაც ხდება ჩვენთან და ბიზნესის მიმართ, ეს არის ისტერია, რომელსაც თავად თვითონ ბიზნესის ზოგიერთი წარმომადგენელი არის აყოლილი, მათ შორის და ეს რაღაც განცხადებების და ასე ვთქვათ, პეტიციები და ასე შემდეგ, აი ეს აჩვენებს ერთი რამეს, რომ თვითონ ვნებენ თავის კომპანიასაც და ამითი არის რაღაცნაირი სურვილი, რომ ეკონომიკას მიაყენონ ზიანი. ერთადერთი ეს არის, ეს ვინც იყვნენ იმ შეხვედრაზე. არა, იმ შეხვედრაზე არ ვგულისხმობ, მაგრამ ზოგადად ჩვენ ერთადერთი რასაც ვხედავთ კიდევ ერთხელ, ეს არის ხმაური ისტერია, რომელსაც არ აქვს საფუძველი და არაფრის გარშემო არის შექმნილი. მაგრამ არის ისტერია ატეხილი, რომელიც რა თქმა უნდა თავის მხრივ მოქმედებს იმაზე, რომ ეხლა რუსთაველზე და ცენტრალურ იმაში რომ ესე ვთქვათ ომის იმიტაცია მოაწყეს ნოემბრის ბოლოს, ეხლა იქ რო გაერიდება ადამიანი სასტუმროს ტურისტი რო იქნება, ეს ხო თავისთავად ცხადია. და არა მხოლოდ იქ, ხო, მერე ხო და ქვებს ნუ მოდი მაშინ ქვებს ნუ ისვრიან. თუ კი აინტერესებს საქართველოს ეკონომიკა, თუნდაც იმ ბიზნესის თანამშრომლები, იმ ბიზნესის თანამშრომლები ხო ყავთ? ის თანამშრომლები ხო არიან ვიღაცები შეიძლება ვინც იქ დგანან და ხო ხედავთ ხო ხან ვისი მარშია და ხან ვისი მარშია და ხო ერთი და იგივე მარშია. მიმდინარეობს აი ის ადამიანი ხო საქართველო რო უყვართ, მაგიტომ აკეთებენ ამ ყველაფერს და საქართველოს ეკონომიკაც ხო უყვართ და უნდათ და ქვას ნუ ისვრიან, მოდი. აი რატო ისვრიან ქვას? რატო ისვრიან იმას, რა ქვია, მაშხალებს და ასე შემდეგ. აღარ ისვრიან. მშვიდობიანი პროტესტი რომ გაგრძელდეს, ამას დაჭირდა ხუთი დღე იმიტირებული ომი, რაც ჩაატარეს ფაქტობრივად რუსთაველის გამზირზე, იმით რომ თავს ეს ადამიანები დაკავებულები არიან ბატონო შალვა და უკვე დგანან ისეთი ადამიანები, ვინც მშვიდობიანად აპროტესტებენ კონკრეტული მოთხოვნები რაც შეეხება დაკავებას ადმინისტრაციულ თუ სისხლის სამართლებს. და არ არის დაკავებული არც ერთი მოძალადე, როდესაც ამ დაკავებულებზე ვსაუბრობთ, შემთხვევით მიზეზშედეგობრივ კავშირს ხო ვერ ხედავთ ძალადობის შეწყვეტასა, ქვების სროლას, მაშხალების სროლას, მოლოტოვის კოქტეილის სროლას და ადამიანების აი ამ მოთავეების დაკავებას შორის. აქ მიზეზშედეგობრივ კავშირს ვერ ხედავთ. ზუსტად იმიტომ, რომ ვინც იყვნენ იქ მოძალადეები, ვინც იყვნენ თავკაცები, ორგანიზატორები და ნახეთ ხომ პარტიების ოფისებში რო შევიდნენ სხვადასხვა ოფისებში, პირდაპირ ეთერში გადმოიცემოდა იქ რაც ხდებოდა, მათ შორის ოპოზიციური კამერებით გადაღებული მთელი საწყობი მაშხალების რა არის პირველად ხვდებოდნენ ახალ წელს და უნახავები არიან მაშხალების თუ რა ხდებოდა. და გამზადებული მოლოტოვის კოქტეილები და ასე შემდეგ, მოკლედ რაც მქონდათ იქ მთლიანად ბაზა, მათ შორის თავს იწონებდნენ ქალბატონი ელენე ხოშტარია, ამბობდა დიახ, მე მაქვს დასაწყობებული და დიახ, მე ვარ ის ადამიანი, ვინც ასაფეთქებლებს ვაძლევ ადამიანებს და ესროლონ პოლიციელებს. კარგი, მაგრამ წარმოგიდგენიათ რა ხდება და ამის შემდეგ აი ის ზოგიერთი ქვეყნის წარმომადგენელი თველში რო გამოდის და ეს მშვიდობიანი აქცია. ეხლა მე არ ვიცი ეხლა ასე როგორ უნდა თავი ხო, მაგრამ დღეს გუშინ წინა ბოლო პერიოდი არის მშვიდობიანი აქცია არის ხო მშვიდობიანი? ხო, ანუ შეძლებიათ ხო? ხო შეძლებიათ. აი რა მიზეზი რა იყო მიზეზი? დაკავებულები არიან ისინი, ვინც ანუ თანხდებით აზიანებდნენ, ძალადობდნენ, თორე აბსოლუტურად მშვიდობიანად დგანან ეს ადამიანები აი ხო და ამასაც ხო უნდა დავუფიქრდეთ, რომ ანუ ჩვენ ხო აი საუბარში ხო ვთანხმდებით, რომ დიდი ალბათობით ის ადამიანები, ვინც დაკავებულები იყვნენ, ისინი იყვნენ მოთავეები, ძირითადი მოძალადეები, ასე შემდეგ. მათ შორის ადმინისტრაციული წესით იყო 400-მდე ადამიანი დაკავებული და რა თქმა უნდა ისინი ეხლა როცა რამდენიმე დღე გაატარებს ეხლა პატიმრობაში, მერე ფიქრობს, რომ შემდეგ ჯერზე აღარ ჩაიდინოს, პრევენციული დატვირთვაც აქვს შემდეგ, როდესაც ერთხელ გამოივლის, რომ მისი ქმედება რომ დაუჯერი არ ხდება, მერე უკვე თავშეკავებული არის. მაგრამ ანალოგიურს მოგიწოდებთ ხელისუფლებას არა მხოლოდ ოპოზიცია და ქვეყნის შიგნით და რაღაც საზოგადოების ნაწილი, იგივე Human Rights Watch-ის. ჯარიშებამდე წაგიკითხოთ. ხელისუფლებამ დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს პოლიციის ძალადობა, პატივისცეს მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის უფლებებს და სწრაფად ეფექტიანად გამოიძიოს ცემის, წამებისა და სხვა არასათანადო მოპყრობის ყველა ბრალდება. მივდივართ იქამდე, თქვენ საუბრობდით აქეთა მხრიდან მოძალადეების დაკავებაზე, მაგრამ ყველა ელის მოხდება თუ არა იმ ადამიანების დაკავება, ვინც იცალა აქციის მონაწილეებზე, ჟურნალისტებზე, აი Human Rights Watch-იც ამაზე წერს და ბევრი პარტნიორი მოგიწოდებთ. Human Rights Watch-ი კარგი მაგალითი არის, რომელიც საუბრობს, რომ წამება იყო ეს ყველაფერი, ვთქვათ, იქ აქციის დასაშლელი. ეს ის Human Rights Watch-ია, რომელიც 2023 წლის მარტში თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართ მოპყრობა ეს არის წამება. და ზუსტად სამ კვირაში სტრასბურგის სასამართლომ Human Rights Watch-საც, ისევე როგორც ბევრ უცხოელს თუ ქართველს, სააკაშვილის მიმდევარს უთხრა, რომ ეს ყველაფერი თქვენ რასაც ამბობთ, აი ტყუილი. მათ შორის აი მაგნიცკის სიის ავტორს რო ეძახიან, აღარ მახსოვს მისი გვარი, რო ამბობდა რომ წამება მიდის და ტანჯვა მიხეილ აი იმასაც უთხრა, რომ შენც ტყუიო. აი მაკფოლის რო იძახდა იგივეს ყველა ვინც აი ამ სანქციების მინოზე მუშაობდა. ასევე Human Rights Watch-ი Human Rights Watch-ად, მაგრამ ძალიან ავტორიტეტული ორგანიზაცია. ხო, მაგრამ იცით, ხო ატყობთ, არა, ეს ხო ხედავთ ეს ერთი ხაზი აქვთ, რომელიც აი შეთანხმებული ხაზი. წამება სიტყვა არ ვიცი, მაგრამ არ იყო ძალადობის ფაქტები, არ ნახა რაღაცის თქმა მინდა, კი ბატონო. აი თუ კი აი ამას რო წაიკითხავ ადამიანი მართლა რო რომელიც არ ხარ გარკვეული საქართველოში და კითხულობ ქართულ NGO-ებს ამ და წამება, პოლიცია ესე იფიქრებ, რომ ნუ ეს არიან მტარვალი, ტანჯველი პოლიციელები, სახელმწიფო, რომელიც დაძდებენ, მანიაკები, რომელიც დაძდებენ ვიღაცებს იმისთვის, რომ აწამონ. კიდე ერთხელ, აი ბოლო რამდენიმე დღეა უკვე მიდის ხო, რა ვიცი, ვთქვათ ორი კვირა მაინც, აი ბოლო ორი კვირა. გადაცდომა იყო შალვა, მაშინ რატო თუ ისინი დაისჯებიან, აღარ ისაუბრებს აღარავის სრულიად პოლიციის ძალადობაზე, ხო? თუ კი ასეთი მანიაკები არიან და მტარჯველები და მწამებლები. ბოლო ორი კვირა სად გაქრიათ კაცო? რატო არ დაძდებენ და რატო არ აწამებენ და რატო რაღაცა არ აზიანებენ აქციის მონაწილეებს? აი რატო არ მოქმედებენ? თუ კი ეს რაღაცა მათი წარმოდგენით ალბათ ვიღაცა სიამოვნებას ანიჭებს და მშვიდობიანზე გამოდიოდნენ და არბევდნენ. აი ხო მშვიდობიანი არის. რატო არავინ არ გამოდის და არავინ არ არბევს და არაფერი არ ხდება? მესმის, მაგრამ ეს სულ ის არ იყო მშვიდობიანი ეხლა და რატომ არ ისჯებიან ის ადამიანები, ვინც იცალა? ამის შევთანხმდით ეს სხვადასხვა ხო კი ბატონო. აი ეს არის საჭირო, იმიტომ რომ აი ესე ეს ამოწყვეტილად რომ ასე ვთქვათ, რო გვესაუბრება ზოგიერთი ელჩი თუ უცხოელი პოლიტიკოსი, ესე არ შეიძლება. ანუ მივედით იქამდე, რომ ეს იყო ძალადობრივი აქციები, რომლის დაშლაც მოუწია პოლიციას. ისევე როგორც ეს უწევს სხვადასხვა ქვეყნის პოლიციელებს. და გადავხედოთ სად როგორ შლის პოლიცია და მერე ვისაუბროთ საქართველოს პოლიციაზე. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალადობრივი, ასე ვთქვათ, მასობრივი ძალადობის ასე ვთქვათ, მართვა პოლიციის მხრიდან არის ერთ-ერთი ყველაზე რთული საპოლიციო ღონისძიება. იმიტომ რომ არის ეგზალტირებული ხალხი, გეშენს ქვებს, მოლოტოვის კოქტეილებს, ასე შემდეგ და ამ ხალხის რაღაცა უკუგდება, ასე შემდეგ რთულია. მე მათ შორის გავასაჯაროვე მედია მონიტორინგის საფუძვლად, აი შეუძლია ნებისმიერს დააკვირდეს, როგორ იყო ქრონოლოგია, როდის იწყებოდა აქცია, როდის იწყებოდა მოლოტოვის კოქტეილების და მაშხელების სროლა, შუალედში ერთი საათი მაინც იყო, სადაც პოლიცია უბრალოდ უძლებდა ამას, მერე ეუბნებოდა რომ გაჩერდით, ადგილზე ეუბნებოდა რომ შეწყვიტეთ, პოლიციის განცხადება იყო ხოლმე შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომ შეწყვიტეთ ძალადობა. რო არ შეწყვეტდნენ ძალადობას, შემდეგ იყო რომ მორჩა, ეხლა უკვე არის მთლიანი აქცია ძალადობრივი და უნდა დაიშალოს. თქვენ საუბრობთ პროპორციული ხო, როცა ეს იშლებოდა, ეხლა რამდენად პროპორციული იყო? ან პროპორციული არ იყო. ეხლა ჯერ ერთი რომ აი მართლა ეხლა ვერ გავიგე ეხლა ხო არ გაგვასულელებენ მთელ ერს ხო? შეიძლება ვიღაცა მოატყუონ ეხლა ერთი უცხოელი და შვიდი ქართველი აქციის დაშლასთან კავშირში იყო ჟურნალისტებზე თავდასხმა და მათი ცემა, ანუ თორე მე მესმის თქვენ საუბრობთ პროპორციული ძალა იყო თუ არა გამოყენებული, პირდაპირ ეთერში უყურებდით, პირდაპირ ეთერში უყურებდით ყველა მხრიდან რა ხდებოდა და მე მგონი ყველას ძალიან კარგი შთაბეჭდილება აქვს წარმოდგენილი რა ხდებოდა, როგორ ესროდნენ ქვებს და ასე სხვათა შორის გახსოვთ აი რაღაც კადრები რო დადგებოდნენ ხოლმე სპეცრაზმის წინ, ეს ხელები გაშლილი, ვის რომ მშვიდობიან რაღაცებს იტყოდნენ და სპეცრაზმელები რო დაიჭერდნენ ხოლმე ამ ადამიანს ასე ვთქვათ და შექონდა ვაიმე რას აშავებდა და რატო იჭერდნენ. აი რამდენ ორი დღის თუ სამი დღის წინ გერმანიაში იყო პროტესტები ზუსტად ესე ახალგაზრდა კაცი პოლიციის წინ იდგა, რაღაცას ამბობდა რომ გერმანია რაღაც ასე და დააკავეს. მოკიდეს ხელი და ეს რატო? იმიტომ რომ ხედავენ როცა ადამიანი არის ემოციურად ეგზალტირებული, როდესაც მანამდე იქ იქ პრევენციაა მათ შორის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ადამიანი წამსვლელია ყველაფერი. დაკავება, მაგრამ ვნახეთ წაქცეულის ცემა, ვნახეთ ჟურნალისტებზე ძალიან მძიმე თავდასხმები. საბოლოო. საბოლოო ჯამში აი ამ აქციებს რო ვაკვირდებოდით, ნახეთ რომ თავში იყო ერთი ორი მძიმე კადრი, ნახეთ ვთქვათ ჟურნალისტზე თავდასხმა. ხო, არა, კადრი ვფიქრობ რომ ძალიან არა, ნაცემები იყვნენ ისე. აუ, ძალადობა. ძალადობა. რა თქმა უნდა, ეს ძალადობა არის. აი რო გავასთან დაკავშირებით იქ კიდე ახალგაზრდა იყო, რომელიც ძირს იყო და ვთქვათ ფეხი დაარტყა. პირველის გადამღები ეს თავისთავად მე კაცს ვამბობ რომ აი რაც დაფიქსირე, რაც ჩვენ თვითონ ვიხილეთ. და ამის შემდეგ, ხო და ამის შემდეგ რომ ამებს რო ხედავდით, მერე რა ისტორიებს ვისმენდით, რომ იცით რა, იქ კი არ იყო, მაგრამ აი რო წამიყვანეს პოლიციაში იყო, ან რაღაცა სხვა იყო. ნუ ნახოთ ეხლა ამის მტკიცებულებები არის თუ არ არის, ეხლა ასე შეიძლება ბევრმა რაღაც ისტორიები მოყვეს და ასე სააკაშვილიც ყვებოდა რომ მაწამებენო და რა ვიცი მე რაღაც წამლავენო, მაგრამ ესე ხომ არ არის, მტკიცებულება სჭირდება. აქ დგას ასე ვთქვათ, როგორც მოქალაქეების ინტერესი დგას, ასევე არიან პოლიციელები, რომლებიც კეთილსინდისიერად არ ასრულებენ თავის მოვალეობას და ჩვენ რას ვიხილეთ შემდეგ, რომ რა დაიწყეს, რომ ამოვიცნოთ პოლიციელი, მივადგეთ სახლში, ბავშვთან ერთად დავადგეთ ჩვეულებრივი ბოლშევიზმი, რომელიც ამ ყველაფერს და ტერორი, რომელიც ამ ყველაფერს მოაპარეს ან მოაყოლეს. ამიტომ ყველა ამ საკითხის ამიტომაც გვაქვს ჩვენ სპეციალურ საგამოძიებო სამსახური, რომელიც ასეთ საკითხებს იძიებს და ეს რუტინაც არის. ნებისმიერი ასეთი ღონისძიების შემდეგ გამოძიება რა დარღვევა შეიძლება მოხდეს. იცით რა, ჩვენ როცა 2023 წელს იყო პირველად ისტორიაში მოლოტოვის კოქტეილი რო სტყორცნეს და ტაში რო დაუკრა ევროპარლამენტარმა ქალბატონმა ვიოლა ფონ კრამონმა რო ჩამოსული იყო აქ მიტინგზე და სადაც აი პირდაპირ პლაკატი ეჭირათ რომ მე ვესროლე, სადაც რეკლამა იყო მოლოტოვის კოქტეილის და ასეთი აშვერილი ცერით რო იდგა ამ ფოტოზე და იწონებდა, იმიტომ იყო ზუსტად რომ მაშინ თუ ერთი ისროლეს პირველად საქართველოს ისტორიაში, ახლა უკვე ხუთი ისროლეს. იმიტომ იციან რომ ხელი აქვს დაფარებული, ამიტომ მაშინაც ერთი ორი ადამიანი იქნა გამოვლენილი მოძალადეების და ნუ ყველაფერი იქნება დადგენილი საბოლოო ჯამში, ყველა კითხვას გაეცემა პასუხი, მაგრამ არც უნდა ჩავწვეთ პრობლემ, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი არის ზედაპირით ცდილობენ ემოციებზე, ასე ვთქვათ, წამოგებას ადამიანებს. არსი რაშია? არსი არის ტყუილში. თითქოს არჩევნები გაყალბდა და ეუთო ოდირმა პირდაპირ უთხრა, რომ ყველა მათი ბრალდება იყო ტყუილი. ყველა ბრალდება, რომლითაც იცოდა. და ბოლოს მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ დრო აღარ გვაქვს. და მეორე არსი არის თითქოს პოლიცია გამოდიოდა მშვიდობიან აქციას არბევდა, ესეც არის აბსოლუტური ტყუილი, ეს იყო ძალადობრივი აქციები. იქ თუ პირობითად 1000 ადამიანში 100 ადამიანი თუ ძალადობს და 900 არ ძალადობს, ეს არ ნიშნავს, ეს არ არის არაძალადობრივი აქცია. ის 900 ზურგს უმაგლებს იმ 100-ს. პირდაპირ კადრებში არ უყურებდით პარლამენტის შენობას ფასადზე, მაშხალებს რო ესო შევარდა ოთახებში, ცეცხლი წაიკიდა და ყიჟინა რო იყო აქციიდან, შეგულიანება. აი იმ ადამიანები ტაშს რო უკრავდნენ. აი ვიღაცა ისროდა, მაგრამ ვიღაცა ტაშს უკრავდა. აი ვინც ტაშს უკრავდა და ყიჟინა ქონდა ამაზე, ისიც მონაწილეა ამ ძალადობის. ამიტომ, როდესაც ძალადობრივი ხდება აქცია და პოლიცია გეუბნება, რომ შეწყვეტილია აქცია და წადი სახლში, კეთილი უნდა ინებო წახვიდე სახლში და არა აირწინაღებით იარო და ეს თან ნორმალურად რო წარმოდგენილი, რომ რას ქვია, მერე რა რომ ასე ვთქვათ, პოლიცია შლის, რატომ უნდა დავიშალო? აბა კანონის საწინააღმდეგო რატომ უნდა ვიმოქმედო, გაიკვირვა ხალხმა. კარგით, ჩვენი დრო იწურება, ამიტომ მე მინდა ერთი კითხვაც მოვასწრო და აუცილებლად მოვისმინო თქვენი პასუხი. 20 იანვრიდან ამ თარიღს ელოდება ამ ქვეყანაში როგორც ხელისუფლება, ისე ოპოზიცია, თუმცა გვესმის რომ 20 იანვრიდან იმ დღიდან არაფერი არ დაიწყება, ეს არის დონალდ ტრამპის ინაუგურაცია, მაგრამ 20 იანვრის შემდეგ რა ველოდებით თუ არა რაიმე ფორმით, იმიტომ რომ მუდმივად გვესმის რომ ბაიდენის ადმინისტრაციაა ეს და რომ ეს ვიდრე ვთქვათ მათი უფლებამოსილება შეწყდება, ასწრებენ უფრო გაფუჭებას ამ ურთიერთობის, რომ მერე დალაგება გართულდეს, ეს ხელისუფლების განცხადებებს ვამბობ. 20 იანვრიდან ახალი ადმინისტრაცია შევა თეთრ სახლში, ასე ვთქვათ. რას ელოდებით 20 იანვრის შემდეგ? გადატვირთვა დაიწყება შეერთებულ შტატებთან თუ არა და ზოგადად აი ეს დასავლეთთან ურთიერთობები რაღაც აი ასე ვთქვათ შემოbrunების პროცესი დაიწყება თუ არა? როგორია თქვენი მოვლენა? უპირველეს ყოვლისა ველოდებით არა მხოლოდ ჩვენ, არამედ მთელი სამყარო ელოდება მათ შორის 20 იანვარს ამ ხრივ და ბევრს აქვს მოლოდინი, მოლოდინი და საინტერესო ის აქვს, რომ მოლოდინი აქვს უკეთესობისკენ. რატომ არის? ჩვენ მარტო ჩვენ ხო არ ვართ. ანუ საქართველოში ქართული ოცნება ვართ კი ბატონო მარტო და ჩვენი მომხრეები და ოპოზიციას ვხედავთ რომ კარგი მოლოდინები არ აქვს ტრამპის ინაუგურაციის შემდეგ. და სამყაროს თუ შევხედავთ, ვის თუმცა ისინიც ამბობენ რომ კარგი მოლოდინები არც ისეთი სწორი ოპტიმიზმი აქვს ხელისუფლებას, თქვენი ოპონენტები ამბობენ ამ ბოლო დროს აღარ არ მესმის რომ ვთქვათ ეს არის. ჯერ ვის რა მოლოდინები აქვს? ვიც ვხედავთ რომ ოპოზიციას არ აქვს კარგი მოლოდინები. ჩვენ გვაქვს კარგი მოლოდინები. ჩვენს გარდა სამყაროში ვის აქვს კარგი მოლოდინები ტრამპის ინაუგურაციისგან, მათ ვისაც ეს არეული სიტუაცია რაც დღეს სამყაროში უნდა ამ სიტუაციის საფრთხეებს ხედავდა და ხედავს. მათ ვისაც უნდა რომ ის რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდი ომი დაიწყო ამ რეგიონში, ეს რამენაირად დასრულდეს. და დასრულდეს არა მხოლოდ უკრაინა-რუსეთის ომი, არამედ მთლიანად ის კონფლიქტები, რომელიც შეიძლება ამისი გარკვეული ექოც კი არის, ხომ? ამიტომ ისინი, ვისაც უნდა საკუთარი ქვეყნისთვისაც კარგი, ველით, რა თქმა უნდა, ოპტიმიზმით ტრამპის ინაუგურაციას და რატომ ველით? ჩვენ პირადად, ქართული ოცნება. პირველი იმიტომ, რომ ბევრ საკითხთან დაკავშირებით, არ პირველ რიგში არა იმიტომ, რომ ვფიქრობთ, რომ ვთქვათ, ტრამპის ადმინისტრაციას რაიმე განსაკუთრებული გეგმები აქვს საქართველოსთან დაკავშირებით თუ ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით. ველით იმიტომ, რომ უყურებთ რა პოლიტიკას ისახავს ის მისი პრეზიდენტობის პერიოდში. ვხედავთ იმას, რომ ჩვენი დამოკიდებულება ღირებულებების მიმართ ემთხვევა მის დამოკიდებულებას ღირებულებების მიმართ. მისთვისაც ეს ეგრეთ წოდებული LGBT ისტერია, რომელიც სამწუხაროდ მოიცვა სამყაროს გარკვეული ნაწილი, არის მიუღებელი და აპირებს ამის წინააღმდეგ ქმედებებს. ვხედავთ, რომ მისთვისაც ის, ასე ვთქვათ, დაუსრულებელი კონფლიქტები, რომელიც არის ბოლო პერიოდში წარმოშობილი, არის მიუღებელი და ვცდილობს უნდა რომ ეს დაასრულოს. ამ ყველაფერს ვხედავთ, კომუნიკაცია არის ახალი ადმინისტრაციის წარმომადგენელთა ვხედავთ, რომ ჩვენ როცა ვსაუბრობდით მაგალითად ომის პარტიაზე, ვხედავთ, რომ მის რიტორიკაშიც არის ომის პარტია. ვხედავთ, როცა ჩვენ ვსაუბრობდით deep state-ზე, მის რიტორიკაში არის deep state-ი. ანუ ის რომ არის არაფორმალური გავლენები სხვადასხვა სახელმწიფოს მართვაში, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით, ზუსტად ამას საუბრობს ტრამპი. ამიტომ ჩვენ ამ მხრივ უყურებთ, რომ ჩვენ ღირებულებითი თანხვედრა გვაქვს ერთი და მეორე. ჩვენ ის პრობლემები, რომელიც არის, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით და რაც ძირითადად წამოვიდა მას შემდეგ, რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში და 2022 წელს დაიწყო ეს ფართომასშტაბიანი ომი. მანამდე ხო დიდი რამე პრობლემური საკითხები არსებობდა ჩვენს და აი დასავლეთ პარტნიორებს შორის. რა ეს ყველაფერი წამოვიდა იმიტომ, რომ შეიცვალა კონტექსტი. ჩვენ აღმოვჩნდით მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდი ომის არეალში და აღმოჩნდა, რომ ზოგიერთებს ჩვენს მიმართ ჰქონდათ სპეციფიური ინტერესი. რომ აღმოჩნდა, რომ ზოგიერთებს, რომლებიც ჩვენ მანამდე გვიმტკიცებდნენ, რომ ჰქონდეთ სტრატეგიული მოთმენის პოლიტიკა რუსეთის მიმართ, გვეუბნებოდნენ, რომ არ გინდათ ესკალაცია რუსეთთან, უცებ ერთ დღეში დაგვადგნენ კაბინეტებში სიტყვა-სიტყვით მნიშვნელობით დაგვადგნენ და გვითხრეს, რომ მორჩათ ბიჭებო, ახლა ესკალაციის დრო დადგა. გავიგეთ, რომ შეიძლება ეს იყოს, მაგრამ ახლა არის დიდი ბოროტება, ამ დიდ ბოროტებას ყველა უნდა ვებრძოლოთ ერთნაირად. არა ჩვენი წონის, ზომის მოსვლის შემდეგ მსგავსი ტიპის ხო, კი ბატონო, და არა ჩვენი წონის, ზომის და შესაძლებლობების მიხედვით, არამედ ერთნაირად. და ამ დროს ჩვენ ვთქვით, რომ ასე არ გამოვა. თქვენ როცა დაცული ხართ ატომური ქოლგით ნატოსი, მილიონნახევრიანი ესტონეთი და გასაგებია რომ გულადად მოგაქვთ თავი, იმიტომ რომ თქვენ თითის გატოკება საერთოდ არ გჭირდებათ. დაცული ხართ სხვა ქვეყნების მხრიდან ატომური ქოლგით. და როგორ მეუბნები მე, ესტონეთის წარმომადგენელი საქართველოს, სადაც 30 კილომეტრში მყავს ზუსტად იმ ქვეყნის ჯარი საოკუპაციო სტატუსით საქართველოში, რომელიც ეხლა აი ამ ფართომასშტაბიან ომს აწარმოებს, აი აქ მყავს. და რო გეკითხები, მომცემ მე გარანტიას, აი კაი, დავიწყებ, დაუწესე სანქციები. აი ეხლა რომ იმან, რა ქვია, მოახდინეს მთლიანი ბლოკირება. რა შვრები, მეხმარები ფინანსურად, მაძლევ გარანტიას? არა, არ გაძლევ გარანტიას, მაგრამ რაღაცას მოვიფიქრებთ. აი ომი რომ დაიწყოს, აქედან ამის გამომდინარე, აქედან გამომდინარე ესკალაცია იქამდე მივიდეს, რომ ცხელ ომში გადაიზარდოს. ჩამოხვალ იომებ? არა, არ ვიომებ. აბა რა ნამუსით მოდიხარ მაშინ და მეუბნები წადი ესკალაციაზე. ზუსტად ეს კონტექსტი შეიცვლება. ეს არის ჩვენი მოლოდინი, რომ ხო, ანუ ეს არის თქვენი ოპტიმიზმის საფუძველი, აი ეს მინდა ვკითხოთ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ეს გამოწვევები, რომელიც ხდება, ეს ხო პიროვნული გამოწვევები არ არის. ეს არის პოლიტიკა, რომლის მსხვერპლიც, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად აღმოჩნდა საქართველო ამ პერიოდში. ომის პოლიტიკა, რომელიც მიდის და ამისი მსხვერპლი აღმოჩნდით, იმიტომ რომ აღმოჩნდა თუნდაც ჩვენს მიმართაც მოლოდინები მქონიათ, რომ ჩვენც ეხლა რაღაცნაირად უნდა ამაში ჩავებათ ესკალაციის სახით. ზუსტად ეს კონტექსტი შეიცვლება. თუ კი და ეს არის ხო მთავარი დაპირება, რის გამოც ოპტიმიზმით უყურებს ყველა ტრამპის ადმინისტრაციას, რომ ის მალევე დაასრულებს ამ ომს, რა თქმა უნდა, იმ ინტერესების გათვალისწინებით, რომელიც უკრაინელ ხალხს აქვს და ეს არის მნიშვნელოვანი, მაგრამ დაასრულებს ამ ომს და თუ კი ეს ომი დასრულდება, დასრულდება ის კონტექსტიც,. ის ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური კონტექსტი, რომელშიც ჩვენ აღმოვჩნდით, რომლის მძევალიც აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, ჩვენი გეოპოლიტიკა ამ შემთხვევაში და ის ინტერესიც აღარ იქნება, რომელიც აღმოჩნდა 2022 წლის 28 თებერვალს, ომის დაწყებიდან 4 დღის შემდეგ, როდესაც ჩემს კაბინეტში ერთ-ერთი დიდი ქვეყნის მნიშვნელოვანი წარმომადგენელი ჩემს კაბინეტში იდგა და ერთი მნიშვნელოვანი ქვეყნის, რომელიც ბევრ რამეს წყვეტს, ჩემს კაბინეტში იჯდა და მეუბნებოდა, ახლა გადაწყვიტეთ თეთრი თუ შავი და ახლა ან მიდიხართ ესკალაციაზე, ან აწესებთ სანქციებს, ან ხართ მაშინ ცუდის მხარეს. აი ამას გეუბნებოდა ხალხი, რომლისგანაც ჩვენ მოველოდით ნუ გეშთ დამშვიდებას, თქმას იმისას, რომ თქვენ არ იზრუნოთ ამაზე, თქვენი პრობლემები გაქვთ და გაგჭირვებიათ, თქვენ ნუ გაწირავთ თქვენს თავს, ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ მათ შორის თქვენ დაგიცვათ. ამის ნაცვლად 4 დღეში, მაშინ როდესაც კიევს იყო მიმდგარი რუსეთი და ბომბავდა კიევის ცენტრს, აი ამ დროს ჩემს კაბინეტში ზოგიერთი ესეთი წარმომადგენელი და სხვა კაბინეტებშიც ამბობდა, რომ მიდით ეხლა ესკალაციაზე წადით. ამიტომ ეს კონტექსტი შეიცვლება, ამის სათქმელად აღარავინ აღარ იქნება. შემდეგ არის ამის მოლოდინი, ბატონო შალვა. დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი მოლოდინი, რომ ეს კონტექსტი შეიცვლება და თუ მალევე ვგულისხმობ 20-იანური შემდეგ, თორე გასაგებია, რომ ნუ ტრამპის ოპტიმიზმს ყველა ვხედავთ და რა თქმა უნდა გვინდა გავიზიაროთ, რომ ის აპირებს, რომ მალევე მისი მათ შორის მისი ინაუგურაციიდან მალევე დაასრულოს ეს ომი და ბევრი რაღაცა დაასრულოს ის სინამდვილეში ეს ბევრი რაც ისტერიას თეს საერთაშორისო პოლიტიკაში და აქედან გამომდინარე ეს ისტერია როცა დასრულდება, იქ ვართ ჩვენ ძლიერები. ისტერია არ არის ჩვენი ძლიერი მხარე, ჩვენ ფაქტებში და გონივრულ განჯაში და წინდახედულობაში ვართ ძლიერები, როგორც მთლიანად საქართველო, ისე განსაკუთრებით ქართული ოცნება, როგორც ამ ქვეყნის ხელისუფლება. მადლობა ბატონო შალვა, რომ პასუხობდით ჩემს კითხვებს.